გამარჯობათ, მე ვარ ეთო ეთერი მუხიგულაშვილი, მხატვარი. ვმუშაობ თელავის უნივერსიტეტში, ასევე ICE College ICE-ში და მომივიდა ეს იდეა, ანუ ჩვენი პატარა სტუდიის იდეა მომივიდა ჯერ კიდევ ბავშვობაში შეიძლება ითქვას. თუმცა მე როგორ ვთქვა, გამოცდილებაც მაკლდა, შესაბამისი ხალხიც ვერ ვიპოვე თითქოს. და გავიცანი ძალიან მაგარი გოგოები, ინგლისურის მასწავლებლები, ფუპები, ერთი უნივერსიტეტში, ერთი კოლეჯში. Ну, ერთი და იგივე მეგონა თავიდან, მაგრამ მე ტუპები აღმოჩნდნენ. ძალიან შესაფერისი იყო, ვფიქრობ ჩვენი ესეთი იდეისთვის. და გადავწყვიტე, რომ დამეკავშირებინა ხატვა და ინგლისური ერთად, ყოფილიყო მხიარული სახალისო გაკვეთილები ისეთი, როგორც მე მინდოდა პატარობაში, ანუ ისე, როგორც ჩემთვის მინდოდა, რომ ესწავლებინათ. ან სულ ეს იყო, ვთქვათ, მიზანი, უბრალოდ მინდოდა, რომ ბავშვებისთვის მხიარულება და ბედნიერები მეჩუქებინა. მშობლებისთვის კიდე ყოფილიყო, ვთქვათ, მოგებიანი იმ ხრივ, რომ ბავშვს ინგლისური, ვთქვათ, ცოდნა ჰქონოდა და ბავშვები კიდე მხიარულად გაატარებდნენ დროს, ესე ვთქვათ. გარდა იმისა, რომ გამოფენებს გეგმავთ და ვფიქრობ, რომ ჩვენი ბავშვებიც მიიღებენ მონაწილეობას, გვინდა, რომ გავზარდოთ, გავაფართოვოთ, დავიმატოთ მუსიკა, მუსიკალური ინსტრუმენტები და დაკვრით, ვთქვათ, და ვთქვათ, სიმღერით, ანუ ძალიან ესეც, როგორ ვთქვათ, სოფლიოში ძალიან გავრცელებულია ესეთი ტიპის სწავლება, ანუ კეთების სწავლება ყველგან ასე მიღებულია უკვე. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ჩავრთოთ, მოკლედ, არა მარტო ხატვა და ფერწერა, მე ძალიან კი მიყვარს ხატვა და ფერწერა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ის მუსიკაც ამარტივებს სწავლას და თან ძალიან მხიარული გამოდის ხოლმე გაკვეთილები. ფიქრობთ, რომ თუ მოთხოვნა იქნება, მე მგონი, რომ არის უკვე მოთხოვნა, ალბათ რუსულსაც იგივე პრინციპით გავაკეთებთ, თუ კი წამოყვება ბავშვების ნაკადი. ჩვენ გუნდი დაკომპლექტებულია მაღალი კვალიფიკაციის მქონე მასწავლებლებით. ჩვენ თითოეულ ჩვენგანს გავლილი გვაქვს არაერთი სემინარ ტრენინგი, რამაც დიდი გამოცდილება მოგვცა. ჩვენ მასწავლებლებს ასევე გავლილი აქვს გერმანიაში კურსები. რაც შეეხება საგნებს, ჩვენ სტუდიაში ვასწავლით ინგლისურს და ხელოვნებას. ასევე გვაქვს ცალკე ინგლისურის გაკვეთილები, ცალკე ხელოვნების გაკვეთილები, გვაქვს აგრეთვე რუსულის გაკვეთილები და სკოლამდელი უნარშვევები, რომელსაც ასწავლის ქალბატონი მარინა ბარსკი. გაკვეთილები მიმდინარეობს კვირაში 2 დღე, სრულად დათმობილი აქვს თითო საათი. გაკვეთილები იყოფა 2 ნაწილად. ნახევარსაათი სრულად დათმობილი აქვს ინგლისური ენას, ნახევარსაათი არტს, კონკრეტულად ხატვას ინგლისური ენის ელემენტებით. ჩვენი მიზანია და რასაც ვაკეთებთ არტი და ინგლისურში, მთლიანი მასალა, რაც კი ბავშვებზე არის გამოყოფილი, სრულად არის მათზე, მათ უნარჩვევებზე მორგებული და სრულად არის ჩვენგან შემუშავებული.